სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, თუმცა აქ არ ვარ როგორც ჩემს უნივერსიტეტის წარმომადგენელი. იქაც გავრცელდა ინფორმაცია, მაგრამ ხედავთ, რომ არ არიან. და მიზეზიც ვიცი, მაგრამ ანუ სანამ ის მენტალობა, ძველი მენტალობა, რომ რაღაც პოლიტიკური ან მოგვაკლავს, ვინმე არ გაქრება, სტუდენტები არ იქნებიან. და აქედან მოვწყვირა, რომ მინდა, რომ მეტი სტუდენტები დღეს თავისი მომავლის გასაცავად აქ. ვფიქრობ, რომ ერთადერთი სწორი ნათელი და ჯანსაღი გზა არის ევროპისკენ, ჩვენი მომავლისთვის არის ეს გზა. და რაც მეტი სტუდენტი გამოვა და დაიცავს თავის სიტყვას, ამ გზას უფრო დავუმორფლოვდებით, მანამდე ვფიქრობ, რომ პრეტენზიაც არ უნდა ჰქონდეს, სანამ აი აქციებზე რამდენიმე კაცი ვდავართ. თუმცა აუცილებლად დავდგები ამ გზაზე და მერე ალბათ მიხვდებიან, რომ თვითონ უნდა დაიცვან თავისი მომავალი. როგორც ინტერვიუში აღნიშნე, ჩემი აქ ოფის მიზეზი სწორედ ის არის, რომ ჩემი პიროვნული გადმოსახედიდან ვცდი, რომ საქართველო აუცილებლად უნდა იყოს იმ განსახურებულ და ღლაკმოსილ წევრებს შორის, რომელიც ევროკავშირის ორგანიზაციაში არის გაერთიანებული. ვცდი, რომ ჩვენ ევროკავშირით ძალიან მრავალმხრივ განვითარების შესაძლებლობას მივიღებთ, იქნება ეს სოციალური, კულტურული, ეკონომიკური თუ ასე შემდეგ, და ვფიქრობ, რომ მრავალმხრივობა სწორედ არის ევროპაში და ევროკავშირის წევრობით ჩვენ ძალიან დიდ წინ გადადგმულ ნაბიჯებს ვიხილავთ, რომელიც არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენ შემდეგ თაობებსაც ძალიან წაადგებას. მადლობა.